მეც მოვედი. გინდათ მოგიყვეთ მთელი ისტორია ჩემს შესახებ? მოკალათდით და ჩაუჯედით ვიდეოს ბოლომდე. მე ეკვადორში დავიბადე, სადაც სულ მზევა სითბოა. აქ ბანანები თითქმის მთელი წელი იზრდება. როცა მზად ვხდები, ფერმერები ფრთხილად მკრეფენ. ყველაფერი ხელით ხდება, რომ არ დავზიანდე. აი აქ იწყება ჩემი მოგზაურობა. ამის შემდეგ რეცხვისა და შემოწმების პროცესს გავდივარ. ბოლოს კი მჭიდროდ მფუთავენ, რომ ჩემი მოგზაურობა უსაფრთხოდ გაგრძელდეს. შეფუთვის სამუშაოების დასრულებისთანავე ტვირთი გემბანზე განთავსდება და ჩვენი საყვარელი საქართველოსკენ აიღებს გეზს. საშუალოდ, ეკვადორიდან ან ცენტრალური ამერიკიდან საქართველომდე ბანანის მგზავრობას გემით დაახლოებით 30 დღე სჭირდება. საქართველოში შემოსვლიდან ძალიან მალე უკვე მაღაზიაში დაგხვდებით და იქ დაგელოდებით. ასევე გეტყვით, რომ ვარ ენერგიის წყაროსე, ნახშირწყლებით და ვიტამინებით სავსე. ხო და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გააზიარეთ და გვერდის გამოწერაც არ დაგავიწყდეთ.